კორესპონდენტი შოუ კლავ ეთერშია. და ახლა მინდა შევეხო ერთ საჭირბოროტოს საკითხს. ერთ ქვეყანაში, ერთ კალაქში, ერთ თემაზე ორმა სხვადასხვა არხმა სხვადასხვა სურათი წარმოგვიდგინა. იროტოარა ადეკვატური თურქეთის მიერ რუსული ბომბდამშენის ჩამოგდება უმრავლესობა 97%-ზე მეტი თვლის რომ დიახ ეს გადაწყვეტილება ადეკვატური იყო და 12%-ზე 19 თვლის რომ არა თურქეთი ასე არ უნდა მოქცეულიყო ვისი მხარეაა დაჭიროს საქართველოს რუსეთ-თურქეთის დაპირისპირებაში ჩვენ გამოკითხვაში მართლაც უმრავლესობა აფიქსირებს იმ პოზიციას რომ საქართველოს ამ შემთხვევაში თუკი იქნება ასეთი კონფლიქტი რუსეთს უნდა დაუჭიროს მხარი მადლობრום გვიყურებთ კემშედავების პროავებს როგორც ნახეთ, ერთ არხზე მაყურებლების 87% სიმპათია იყრება თურქეთისკენ. მეორე არხზე მაყურებლების 80% სიმპათია იყრება რუსეთისკენ. რეალური სიuratis დასახათა ჩვენს ვაკეთებთ ინტერაქტივს და მაყურებელს ვთხოვი აქტიუროს. ინტერაქტივი შეგეთხო ასეთია რუსეთ-თურქეთის შორის შეთხვევაში. რომელ მხარეს უნდა დაвихმაროთ? 001 ერთ მოსწმუნეს, 002 მოკავშირეს. ამ დემასთან დაკავშირებით დღეს ჩვენ სტუდიაში გამართება დებატები და სტუმრად არიან ჩემი კორესპონდენტები რუსეთ უმე ზაზა ასანიშვილი და თურქეთ უმე გიორგი მარშანიანი. მაშ ასე ბატონებო, თქვენს იგივეს ეკითხავთ. რუსეთ-თურქეთის ომის შემთხვევაში რომელ მხარეს უნდა დავეხმაროთ? ჩვენ რა თქმა უნდა, უნდა დავეხმაროთ ერთ მოძმუნეებს, იმიტომ რომ გიორგევსკი ტრაქტატი პირდაპირ გვალდებულებს ამას. აბა მეფერეკლე გიჟი კი არ იყო რუსებს დაეხმარებოდა. აა ხო მე ასე არ ვფიქრობ, მე ვფიქრობ ჩვენ უნდა დავეხმაროთ ჩვენ თურქძმებს, უნდა დაუდგეთ გვერდში. იმიტომ რომ თუ ისტორიაზეა საუბარი ალეკო, ხო, ეხა ისტორიულად ჩვენ თურქეთი გვერდში დაგვიდგა, შესაძლოა ირანიდან საფრთხე გვემუქრებოდა. მოვიდა და თვითონ დაგვიპრო. ეს არის ეხა რეალობა და რუსეთს არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაвихმაროთ, იმიტომ რომ 40 კილომეტრში დგას რუსის ჯარი ეხლა რა ზი არის აუბარი? რუსის ჯარით 40 კილომეტრში დგას თურქეთი აგერ არის პლეხანოზე რა. და რეალურად რა არგუმენტი გვაქვს? რატომ უნდა დაвихმაროთ რომელიმე მხარეს? ხალხო, აა ალეკო, მე ესეთი რამე მინდა გითხრათ. აქ არ არის მარტო თურქეთზე საუბარი. ხალხო, ამ საკითხს შეხედოთ ცოტა გლობალურად. არ დგას საკითხი მარტო თურქეთზე. სოთა ელემენტარულ რუკა ხო ვიცით? აი გავცდეთ თურქეთს. რა არის თურქეთის შემდეგ? ევროპა. გავცდეთ ევროპას. რა არის შემდეგ? ბრიტანეთი, უაღრესად კულტურული, მაღალ განვითარებული ქვეყანა. გავცდეთ ბრიტანეთს. ამერიკა. თანამედროვე ძეს სახელმწიფო. გავცდეთ ამერიკას. კანადა, ასევე განვითარებული ძლიერი ქვეყანა. გავცდეთ კანاداس. რუსეთი. ამათ ხო ვერავცთ ამის დედა ის რა ჭირი გჭირს რა. ა წინ расფიქრობთ რატომ უნდა დაвихმაროთ რუსეთს? რუსეთი კარგია ჩემ ბალეკო ეს. სად რუსის ხალი და სად თურქის კაცი. დაუშვათ და დაвихმარეთ რომელიმე მხარეს. როგორ ფიქრობთ, რა რესურსი გვაქვს? აი რუსეთ შეგვიძლია დაუპირდეთ რომ მათ კულტურას და ხელოვნებას ჩვენ მაინც გადავარჩენთ, რაც კიდე მოხდეს და ომი როგორც კიდე ისე დამთავრდეს. აი, მაია მულატკა და მილაა მილაა ჩვენს რესტორნებში მაინც იჟღერებს. ო, ნუ ეს არის თქვენი პოზიცია და რაც ეხება თურქეთს, ეხა რეალურად თურქეთ ჩვენი დასახმარებელი არაფერი არ ჭირს, მაგრამ, ნუ თუ მაინც და მაინც ავდგეთ და ბირთული იარაღი დავეხმაროთ. და არცერც რომ არ დავეხმაროთ аба давჩენილოართ ქართოლები გლობალური პოლიტიკის მართვისადავეების განაშე და ეგ არის დიდი მადლობა საუბრის ბოლოს შეგვიძლია შევაჯამოთ ინტერაქციის შედეგები როგორც ჩანს არც ერთმა მაყურებელმა არ დაგვიਰੇცა მხოლოდ ერთი მოკლედ ტექსტური შეტყობინება მოვიდა და შეგვიძლია წავიკითხოთ ეთერში ხო ვთ გავуშват გია სურამელაშვილის გელი გელი მოგელი самцоротос сиңгәра аргак димимადლობა ჩვენ სტუმრებს გიორგის და ზაზას არც ერთი იყო რუსეთის მომხрен და არც მეორე თურქეთის ორიგანი ჩვენი კორესპონდენტები იყვნენ უბრალოდ ამ შემთხვევაში ტრაქს ათამაშებდნენ